დღეს დაგახატინოთ ფერადი ფანქრებით აი ესეთ ვაშლს. როგორ დავხატოთ და აი ესეთ ფორმას ხატავ. აი ესეთი არის. აი ამ მონაკვეთში აქვს ეს ყუნწი. ესე. ანუ ეს ვაშლი რა თქმა უნდა შეგეძლიათ რომ არ იყოს სულ მრგვალი, ასე ვთქვათ, განათება გვექნება აქედან. და აქ იქნება ბლიკი და უკვე შემდეგ აი ესე გამოუყვებით. ანუ ამ მონაკვეთში იქნება ყველაზე მეტი ჭრილი, აქ ვერზე იქნება ცოტა რეფლექსი. დავიწყებ აი ესეთი ღია ტონით გაფერადებას, მაგრამ სანამ გავაფერადებ, ეს რაც აგიხსენით ამ ყველაფერს წავშლი, იმიტომ რომ ფანქარი ცუდად გადავა. ცოტა ესეთ შეგვიძლია, ძალიან მრგვალი და სიმეტრიული, რა თქმა უნდა, არ დავხატოთ. მთლიანად გავაფერადებ აი ამ წონე ტონში. აი ბლიკის ადგილს დავტოვებ ერთადერთი აქ, იმიტომ მე თეთრით ვერაფრით ვერ გადავალ, შესაბამისად იქნება ბლიკის ადგილი დარჩენილი. დავიწყებ ახლა უფრო მეტად შეყვანას ფერის. ავიღებ ცოტა უფრო მუქს. თვითონ მიმართულებასაც აი ესეთი მიმართულებით დავხატავ. ანუ აი ესე კი არ გავაფერადებ, აი როგორც ვაშლის ფორმა მიდის, ისეთი მიმართულებით დავხატავ. ესეთი მიმართულება აქვს. აი აქ უკვე დავიწყო ცოტა სიმუქის შეტანას. ჩავდებ უფრო მეტ სიმუქეებს აი აქ. ბლიკის ადგილას ესე შევიტან ყვითელ ტონალობას.
ესეც ვაშლი. ვეცადეთ ამეხატა ძალიან მარტივად, რომ ყველა მოახერხოთ. თუ კარგად დააკვირდებით ვიდეოს, რა მიმართულები, რა თანმიმდევრობებით ვხატავ, რის შემდეგ ვიყენებ და ასე შემდეგ, აუცილებლად ყველას გამოგივათ. იგივე პრინციპი შეგიძლიათ გამოიყენოთ აკვარელებშიც და გუაშებში და აკრილებში, ანუ იგივე შუქ-ჩრდილები, ასე ვთქვათ. დღეს ამით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.